მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, მე გადავიღებ ცუნამს, ანუ აპოკალიფსის და ასეთი მოდპექს, ეს გადავიღე მე ჯეიმს ნემსისგან, ეს ძალიან მომეწონა და მე გავხინვავ დღეს ისე. კარგი, მოდი შევიდით. ამიღოთ ესენი. კარგი. აჰა. და მოდი ეს დავდგათ. და გვაძლევს სიჩქარეს, ძალას, ენერგიას და ანუ და ზღვაში სუნთქვას. მოდი ჩავყვინთოთ. აი, როგორც ხედავ, ე. და ხელს არ ვაქანებთ, ისევ ვანგრევთ. ისევ ვანგრევთ. ეს კუნძული. ახლა შემდეგი. ანუ ეს ცუნამი იყო. აი ბოდიში ცუნამი დამედგა. და ეს არის შავი რაღაც, რომელიც ჩავიდა და ცეცხლს გვიკიდებს. აჰა. კარგი. მოდი შევიმტვრე black hole, ანუ black hole bucket. Bucket. აჰა. ანუ შავი ჭუჭრუტანა, მოკლედ. ვაიმე! ეს რა არის? რა არის ეს? მithრევს. მithრევს, ო! ეგ რა პონტია, ბიჭო? დამეთრიო ჩემი. მოდი მოვსინჯოთ აქ. ანუ ყველა ბლოკია როგორც ხედავ. კომანდ ბლოკი, ანუ ყველაფერი, ანუ ნივთებიც ყველა. ახ, შენით. მიშველეთ. ახ! შიტ. გამეშვით. არა. ამეს ისევ აქ მაჩენს. ეგ რა შეიძლება? აი ძლივს მოვშორდით. თორე კი ნაღა მოკლედ სამყაროს გამოცვლა დამჭირდა. ახ! ბიჭო კიდევ! მიშველეთ! აი აქ შენი. კარგი მოკლედ ეს გვითრევს და მოკლედ დაგვჭირდება ახალი სერვერის შექმნა. ახ რა. ია შევქმნათ. ეს უცებ შევქმნენი. დაველოდოთ. ნუ მოკლედ იმას აღარ გავარჩენ. თორე კიდე დამჭირდება რა, მოკლედ გამოცვლა და აღარ მინდა. ეგ რა არის? ეს ცუნამი მეგონა მგონი რა. კარგი, black hole on the fire. და მოდი ცუნამი. ეს ბოლოსთვის შემოვინახოთ. მოდი დავდგათ fire bucket. ანუ ცეცხლის კალათი, მოკლედ. ნუ მოკლედ, ვრცელდება და არც იმტრევა. არც გვეკიდება. მოდი აბა შევამწვოთ game mode 0-ში. მე მოდე სუ სუ რამე არ გვეკვდება. ეს უბრალოდ ცეცხლია. და ნუ მოკლედ ქვევით წყალი გაჩნდა. არა, არა, ეს ის იყო აქ. მიშველეთ. აი როგორც ხედავთ, ეს ცეცხლი როგორ ბჟინავს. კარგი, მოდი აბა ვნახოთ, შეიძლება წყალმა ჩააქროს. მოდი. ანუ თითქოს და წყალი მოქმედებს. ეს რა, ვერ ნახე ეს ჩააქრონოს.. თითქოს და უბლოკავს. ოუ, ეს ყველგან მოეიდო. აუ, აუ, რა, ჩემი კაი. ნამოსულიყო, მას თუ არ მოვცდიდი, დემე ხარ. ო, სანამ გავრცელდება ჩემი. რა შაბდი შენი? ეს კარგია. აი, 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 აი. აი, აი ისე. ეს იმედია ცუნამი არ დამიდგმია. აი როგორც ხედავთ, ჩააქრა. ისე, კარგი, ცოტა ჩააქრო ნუ მოკლედ. მაგრამ წყლით დაიფარა. ანუ ტოქსიკური ბაქეთ. ანუ ტოქსიკური რა კალათი, სათლი. და მოდი რაღაც მიწაზე ვნახოთ. მე ამ ადგილს ვაფშე გავიყაროთ. რაღაც დაფრინავს? წავიდეთ. მოკლედ ძალიან გვიჭედავდა რა. რას გვიჭედავდა? ანუ ყველაფერს მოეიდო. ცოტა შორს წავიდეთ. კარგი. მოდი აქ დავждეთ. და აი მწვანე წყალი წამოვიდა. ჯერჯერობით და ზომბი! რატომ აქ ზომბები გაჩნდნენ? არ ეს რა არის ნუ მოკლედ. მწვანე წყალია, რომელიც აჩენს ზომბებს. ეს არის ტოქსიკური, ანუ და აი ნუ შიმშილობა ჩავამიგდო ეგრევე. აა რა როგორც ხედავ ზომბები გააჩნდა და ყველაფერს მოეიდო. ეს ნუ რა არის? ეს არ მგონია, კიდე მომიწევს შეცვლა. აუ, ჩემი. მანქანი რო ვარ და მე არ არის. რას ვუკით? ნახე, წყალი მაინც დააფარა მეგობრებო. მოკლედ აქ ყინულია მოკლედ. აუ, შიტ. ეს რა არის? ტოქსიკური ცუნამი? ამხელა არის ეს რა არის? ნუ მოკლედ აქაურობას თუ არ გავიყარეთ, ისე არ გამიღვივა რა ამიგო. აი წყალი გაჩნდა, ყინულებს დებს, როგორც ხვდები. ყველაფერს ყინულად აქცევს. და ახლა ეს გადაგვივლის თავზე. მოკლედ მეც აღარ მოდის. თუ რა პონტი? ვაი! აბდი! აბდი შენ. აბდი შე ბანძანგალო. შევედით და ანუ შიგნით სულ მოკლედ წყალია. ჩვეულებრივი წყალი არა ხო რა აი. ანუ ყველაფერი დაინახა მოკლედ. აქ რაღა უნდა გამოვცალო? Paint bucket. რა არის ეს? თოვლი? რა საკეთო? კარგი, მოდი ეს გზას გაგვიხსნის. წავიდეთ. გზა გაგვიხსენე. და მოკლედ აქ გავაკეთოთ ყველაფერი. Frozen bucket, ახლა paint bucket. მოდი გავქნათ ახლა paint bucket. აჰა. აი, იგივე დაიწყო, მაგრამ ეს თეთრი ჯობნის თითქოს. ნახე, ბრძოლა არის. ნახე, თეთრები ეს იასამისფერები. იასამისფერები ნაირები არიან. მგონი ბლოკების. ვაიმე, ეს რა არის? ანუ ქვით მანხავს. ანუ ამდენი ზომბის ხმა, იმიტომ არის ჩემი აზრით. რადგან მოკლედ ჩნდებიან და ამ კვდებში კვდება რა. აი, პატარა 44 რა. კარგი. შემდეგ ვნახოთ ბოლო ცუნამი. წავი. აი როგორც ხედავთ, ჩვეულებრივია რა. ჩვეულებრივ, ეი, გამოდი იქით, ნუ უშლი ხელს. ჩვეულებრივი წყალი. მოდი ვნახოთ. ეგ ზომბი გადარჩა, ოი. არ მითხრა წყალი ჩემი. აი ჩვენი ცუნამი. მოდი, ცუნამი რაღაც ვერ არის, ოი. აუ დაიფარა ნუ აქანი ყველაფერი. ეს დამხმარე იყოს და ფეინტბუქით ეს ცუნა წავიდა. ვიდით. წამოდით. ეს არა ჩესნია, ანუ ახლა ნუ მოკლედ აქანიც ყველაფერი გადამარხულია. რა ვერ მივხვდი ვერაფერი, მოჭიდა. ანუ ეს მთელი მთლიანი ქვეყანა, მოკლედ ეს ჩვენი მორდი. ანუ ლაგავს რა, ყველაფერი დაიფარა ტოქსიკური ნაგავით რა. კიდევ უნდა შევ. კარგი მეგობრებო, ამით არ მოიწყინოთ, რამე არ არის. და ამჯერად გადადი! სიო, იმას აღარასდროს აღარ გამოვიყენებ. თქვენაც არ გიჩევთ. გიჩევთ რომ ანუ სპეციალურად გქონდეთ რა მომზადებული ეს ვორდები. ცუნამო, ჩვენი დროა. დიდხანს ველოდი. ახ! შიტ. წავში მოიდო. აი წამი უნდა მეტიც არაფერი რა, მოკლედ. აი ყველაფერი დაიფარა უკვე და მაინტერესებს ტალღა. ტალღა სად არის? ნუ მოკლედ ტალღა არ არის. და მოდი დავაკვირდეთ შორიდან. აი როგორ გათილა ეს ჩვენი ლამაზი ყვავილები. ჩვენს ქვევითა. აი გადათილა ამანაც ყველაფერი. ნუ მოკლედ აქეც იგივედ დაფარავს. რას ეს უფრო მაგარია რა. მოდი აქანა ტოქსიკური შევაჯიბროთ. ფაირი არ მინდა. მოდი ეს ფაირი ვქნათ. აჰა. მოკლედ გავზარდოთ სანამ ის ცუნამი მოგვიახლოვდება იმედია გაიზრდება. ჩქარა, ჩქარა, უნდა გადაგთელოთ. ჰა. მოკლედ სანამ აქანაც მოვა, მოდი აი აქ ავქნათ ასე. აი. და მოვუყუროთ, მოდით ვუყუროთ ეს რომ მას გადაგთელავს. მოდი, მაგრამ მაინტერესებს როგორ გადაგვივლის ეს ტალღა. აა! უკვე გადაგვიარა. მოდი ზევით დავფრინდეთ. ურა! ეს სესხი ისევ დარჩა აქ რა, ნუ მოკლედ. კარგი, სულ ეს იყო მაყურებლებო. მე აქანე ის არის, ნუ მოკლედ და წყალი არ არის. ავა, ბიჭო ეს. კარგი მეგობრებო, სულ ეს იყო ჩვენი ვიდეო. იმედია მოგეწონებათ და ჩემთვის ერთი ლაიქიც კარგია მოკლედ და ერთი გამოწერაც. ვაფშე ყველა. და კომენტარებაც. კარგი, სულ ეს იყო, დაალაიქეთ, დაასუბსკრაიბეთ და რა თქმა უნდა დააკომენტარეთ თუ მოგინდათ გადმოწერა. კარგი.